25 წლიანი გამოცდილება გვაქვს ბავშვებთან ურთიერთობის და უამრავი მაგალითი გვაქვს. მაგალითი გვაქვს გაგონილი და გააქვთ უფრო მეტი კიდევ. ესეთ მომენტზე მინდა გავამახვილო ყურადღება და რა სიტყვით. მშობელი ახლა ზრდასრული ადამიანი ხშირ შემთხვევაში შეიძლება არ აღიარებდეს, რომ შეცდომა დაუშვა მით უმეტეს ბავშვთან. ახლა იმასთან როგორ ვაღიარებ შეცდომას. არის ხოლმე ესეთ შემთხვევები რეალურად, რომ მშობელს უჭირს კი არა, უბრალოდ არ აღიარებს, რომ შეცდომა დაუშვა შვილთან. შვილს არ აგზნობინებს, რომ შეცდომა დაუშვა. კი, არის ხოლმე ესეთი შემთხვევები, აი ახსენეთ ბავშვებთან ურთიერთობის მრავალწლიანი გამოცდილება და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი რამე მასწავლეს ბავშვებმა, სწორედაც იქიდან გამომდინარე, რომ შევძლო ხოლმე მათი პოზიციიდან შევხედო საკითხს. მათი თვალით დავინახო. ხშირად კარგი იქნება ხოლმე, რომ ხშირად დაუსვათ როგორც მშობლებმა საკუთარ თავს კითხვა, რომ შემიძლია აი ამ სიტუაციას შევხედო ბავშვის თვალით და როგორი იქნება ეს სიტუაცია აქედან გამომდინარე და რადგანაც ხშირად გაგიგიათ ალბათ და ასეც არის, რომ პირველი ყველაზე კარგი რითიც შეიძლება ბავშვს რაიმე ვასწავლოთ, ეს არის საკუთარი მაგალითი. თუ გვინდა რომ ბავშვს ვასწავლოთ შეცდომის აღიარება, მე ამ შეცდომაზე მსჯელობა, გამოსწორების გზების ძიება, ზუსტად ჩვენი საკუთარი მაგალითია ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. და აქ არის ერთი პატარა მონაკვეთს გავიხსენებდი ერთ-ერთი ჯგუფის შეხვედრიდან, როდესაც ბავშვთა ჯგუფებს უძღვები ხოლმე და იქ ძალიან საინტერესო პროცესები გვაქვს და ძირითადად თამაშობთ ხოლმე და ამ თამაშის ფორმატში ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ასპექტები გამოვლინდება ხოლმე, რაც ბავშვებს აღელვებთ. მშობლებთან ურთიერთობის ნაწილში განსაკუთრებით, იმიტომ რომ აი არის ერთი კითხვა, რომ როგორ ფიქრობ, ვეკითხებით ბავშვს, რომ რა არის, რაც ეშლებათ მშობლებს და დასულებს ბავშვებთან მიმართებაში. ასეთი კითხვა დაგისვამს ბავშვებს. კი, ასეთი კითხვა დამისვამს და ისეთი გულწრფელი და საინტერესო პასუხები არის ხოლმე, უბრალოდ აქვე მინდა აღნიშნო, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ მომენტში, რომ ეს ნდობის პროცესი უკვე იყოს ჩამოყალიბებული, თქვათ, ჩემსა და ბავშვებს შორის, რომ ყოველთვის იოლი არ არის მსგავს თემებზე საუბარი და როდესაც უკვე გვაქვს ხოლმე ეს ნდობა ძალიან ღიები არიან და ძალიან გულწრფელად ყვებიან ხოლმე თავის განცდებს და სწორედ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რამ რაც უთქვამთ, აი ამ კითხვაზე პასუხად ვიტყოდი, რომ დაუსახელებიათ, რომ აი მშობლებს ეშლებათ ის, რომ ჩვენ გვთხოვენ რაღაც ახსნა განმარტებებს, მაგალითად შეცდომებზე, აი რატომ მომივიდა ეს შეცდომა და ასე შემდეგ, ან საყვედურებენ ამის გამო და თვითონაც ხომ მოძდით შეცდომები და ამაზე რაღაცნაირად არ ლაპარაკობენ ხოლმეო და ყოფილა ესეთი პასუხები. კიდე ყოფილა ესეთი მნიშვნელოვანი პასუხები, რაც ეხლა ვცდილობ, რომ უბრალოდ ცოტა შევკრა ეს და ისე მოგაწოდოთ, რომ ძალიან ესე დეტალურად ხანდახან ვინიშნავ ხოლმე კიდეც ამ პასუხებს, იმიტომ რომ ნამდვილად საინტერესო არის. იყო ესეთი ნაწილი, რომ ერთ-ერთმა პატარა მონაწილემ თქვა, რომ აი ყველაზე მეტად რაც თქვათ, მგონია რომ ეშლებათ, ხშირად არ გვიჯერებენო. და ზუსტად თუ საუბრობთ ჩვენს შეცდომებზე, როგორც მშობლების ამათ მიმართ, იმის გასარკვევად რა გვეშლება, მგონი უმჯობესია რომ მათ მოусმინოთ და ზუსტად შემიძლია რომ გაგიზიაროთ, რომ თამაშის ფორმა, თამაშის მიდგომა, თუნდაც რაღაცა ვითამაშოთ როგორც ჩვენ ახლა ინტერვიუს ვწერთ ხო, რაღაცა შენ იყავი ჟურნალისტი, მე ვიქნები რესპონდენტია, რაღაცა ესეთი მსგავსი ბარათების საშუალებით დაუმთავრებელი წინადადებები შეიძლება დაიწყო წინადადება დაამთავროს და იმდე რამეს გავიგებთ ზუსტად იმაზე რა გვეშლება ჩვენ თვითონ და მათი პასუხებიდან გამომდინარე ამოვიღებთ მნიშვნელოვან ინფორმაციას, რომელიც შეგვიძლია მე გამოვიყენოთ. უდავცადო. აკეთებს ხოლმე შვილებთან. ხო, არა, მართლა უდავცადო, ძალიან საინტერესო რამე იქნება.